მეგობრებო, გამარჯობათ, თქვენთან ეს არის კოკო, ხო და დღეს ის დღეა, როდესაც იქნება მატჩი ატლეტიკო მადრიდი და PSG. ეს არის კლუბის World Cup-ი, მსოფლიოს ჩემპიონატი კლუბის, ხო და PSG სადაც კვარა თამაშობს, არის ბ ჯგუფში. PSG და ატლეტიკო მადრიდია დღეს. ხო. ხო და მოდით დავიწყოთ თამაში. ეს თამაში კი არა, და ეს მინი თამაშებია და მოდით დავიწყოთ, რა თამაში ახლა. აი ზაღუკა ისა ატლეტიკოს ფანები გაიტანეს ამ მატჩში 2 და 19 მილიონი და ჩვენიანები PSG 9 და 68 მილიონი. და მოდით დავიწყოთ. აი უკვე 10 გატანილი მაქვს და 20-ც ახლა. აბა 28 უკვე. ნახეთ რა სწრაფია. იეს 30, 30. 30. ოპა! მიდი 35 და ახალი რეკორდი მექნება. არა! კი ახალი რეკორდი გაიკეტა. აი 31 მაქვს რეკორდი, ხო და სულ მაქვს 4693 გოლი მაქვს გატანილი. ხო. ნუ გავაგრძელოთ. აუ, ვაიმე გამაზა. თუ 10-ზე მეტი მაქვს, მაშინ მტირის და თუ 10-ზე ცოტა, უფრო 10-ზე უფრო ცოტა გოლი, მაშინ ის რავი, დამცინის ეს. კი. მე ლეგენდა ვარ, აქ ძალიან კარგად გმილეფულობა მგონი არა. აი კიდევ გვემატა კიდევ ერთი მილიონი ჩვენ და თუ კიდევ ერთხელაც და თუ 9 და 69 უფრო ბევრი იქნება, ანუ ერთით მეტი, მაშინ 970 მილიონი გვექნება ჩვენ. 9 ხო, არა, 900 კი არა. 9 და 70 მილიონი გვექნება ჩვენ და ეს კარგი იქნება. შტანგა. და ეს კაი იქნება, რავი, PSG-ს ფანებისთვის. აუ, კიდევ შტანგა. აა, აქ უკვე ხედავ, 10-ზე მეტი ვერ გამოვიდა ხო და იმიტომ რომ მიღიმის. აი ახლა უნდა იტიროს, როდესაც აიღოს. აი უკვე გამოგვევიდა. 9 და 70. იეს. არ აუ. იეს. 261. 40 მინდა. არა, გამაზე. ღმერთო. ატლეტიკოს უკვე 2 და 20 ისა ყავს ფანების გოლი. ვაგრძელებთ. არა, სეივი იყო ესე იგი. ოხ. არა, ოთხი გამომივიდა და ეხლა მივიტირებ მე. всё. ვაგრძელებ. ვაგრძელებ. გამაზე. რობერტო ბაჯიო. რა კარგად გამოდის. 29, ახლა 30 მჭირდება. კიდევ მიემატა PSG-ს. იეს! ისეთ კიდევ ორი, კიდევ სამი გოლი და კაი, ხო. მიდი 35 35. გეს 35 ახალი რეკორდი მაქვს. არა, 35 მაქვს რეკორდი. აი всё. გამოვიდა. და ამ ვიდეოში გახსენებთ, თუ არ იცით, 10 წუთი ვითამაშობ ამას, რადგან ძალიან მაგარია. აბა შემიძლია მეგობრებო. ვაიმე. 25. 1, 2, 3. არა! სიმდენი აა არა, არა, აი არა, კიდევ პსჟ-ს კიდევ მივამატე და ის ატლეტიკოს არა, რა უფრო ძალიან ბევრი გოლი მინდა. 20. ხო, 20 კაც, 21. ხო, 21. არა, აუ, არა, ორი ნაკლები. მეგობრებო, აბა 11 მინდა და 11 ისა გამოვა. ანუ ფეხბურთელი. ეხლა მინდა რომ ვერ გავიტანო. აი, ეხლა გაჩვენებთ ეს. ნახეთ 11 აწერია და ანუ 11 ჩვენ ანუ 11 ადამიანი თამაშობს ფეხბურთში საერთოდ კლუბში. კი არ თამაშობს საერთოდ 11 ადამიანი. ამ სასტავში უნდა იყოს 11 ადამიანი. და ესე გამოვიდა. აუ, პსჟ-ს კიდევ მივამატე და არსენ და ატლეტიკო რა ისვენებს? აბა ვნახოთ. აუ, ატლეტიკო ძალიან სწრაფად არის. ოღონდ აი არც მიემატა. ცოტაც არ მიემატა. უა. აუ. ვა. კიდევ 11 გამომივიდა. Yes, yes. 27. აუ, კიდევ მიემატა პსჟ-ს ვაიმე. Yeah! აუ, 36 მინდა. Yes. არა, არა, აი არა რა. ოღონდ, ვაუ, უკვე 5091 მაქვს მე. გოლები, გოლების გატანილი. აუ, დღეს რამდენჯერ 30 გამომივა? 20 ან არა, 30-ზე მეტი და რაღაცა. ცოტა. ვაიმე, მე არც ვნახე რომ 28 მყავდა უკვე 28 გოლი გამიტანე. გავიტანე, ვერც ვნახე. ესეც ვერ დავინახე რომ 32 მაქვს უკვე. ოპა, იტირე, იტირე, ბიჭი. რა დაკეთე თქვენ წიგითა. რაღაცა მაინტერესებს. PSG მესამე ადგილზეა, ოღონდ ჩემპიონთა ლიგა მოიგო. ვერ ვიგე. და მესამე ადგილზეა ტურნირში და ატლეტიკო კი პირველზე, მაგრამ ისე რა ქვია გამარჯვა ჩემპიონთა ლიგიდან და პსჟ ყველაზე მაგარია ბოტაფოგოდან, ატლეტიკო მადრიდიდან, ან ბ ჯგუფიდან ყველაზე მაგარია, მაგრამ მესამე ადგილზეა და ატლეტიკო კი პირველ ადგილზეა. საერთოდ მეორე ადგილზე უნდა იყოს ატლეტიკო და პირველზე პსჟ. ოღონდ აქ უბრალოდ ესე გააკეთეს, რომ პირველზე არის ატლეტიკო და მესამეზე ისა პსჟ, ოღონდ ჩვენ მოგება გვინდა რა ახლა. ეს თუ მოუგებთ დღეს ატლეტიკოს, მაშინ მგონი მეორე ადგილზე გავალთ. მგონი, მე არ ვიცი და. То есть никаких игр. ოპა. И, наконец, никаких проблем. Yes. აბა 30 30. არა, 30 ვერ გამოვიდა და კარგად გოგონი ალექს კოკო. დღეს ის მატჩია, როდესაც იქნება უკვე მე-16 წუთია ვერ ვნახე და მეგობრებო, კარგად თქვენთან არის ალექს კოკო. ეს ის დღეა, როდესაც იქნება მატჩი ატლეტიკო მადრიდი და პსჟ. და დღეს ვთამაშობდით მატჩს. არა, მატჩს არ ვთამაშობ, უბრალოდ გოლებს ვიტან და კარგად! თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ..